უკვე 10 წელია სოფელ საბირქენში აბასოვების 5-სულიანი ოჯახი უმძიმეს პირობებში მატარებლის ვაგონში ცხოვრობს. მშობლები და 3 მცირეწლოვანი ბავშვი ამ ეტაპზე არც სოციალურ დახმარებას იღებს. როგორც ოჯახის ახლობელი აცხადებს, 5-სულიანი ოჯახის შემოსავალი სხვადასხვა სამუშაო შესრულებით გამომუშავებული ფულია, რომელიც უმეტეს შემთხვევაში მხოლოდ 5 ლარს აღწევს. ოჯახის უფროს 3 შვილის გამოკვება ამ თანხით უწევს. გარდა ამისა, ბავშვებს სკოლისთვის წიგნებისა და ტანსაცმლის ყიდვის საშუალებაც არ აქვთ. სკოლაში დავდივარ, ძალიან მიჭირს სწავლა, რადგან არც ტანსაცმელი მაქვს და არც წიგნები. მინდა რომ კარგად ვსწავლობდე და ახალი ტანსაცმელი მქონდეს. ძალიან გვიჭირს. 10 წელია ამ ვაგონში ვცხოვრობ, სოციალურ დახმარებას არ ვიღებ. სხვა არანაირი შემოსავალი არ გვაქვს, რომ შვილები ვარჩინოთ. ძალიან გვიჭირს. ქმარს დაშორებული ვიყავი, ახლა შევრიგდით, მაგრამ ისიც ვერ ახერხებს თანხის გამომუშავებას. ახალ წელს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები მოვიდნენ და პროდუქტი მოგვიტანეს. დღემდე ამ პროდუქტით ვიკვებებით. ნაიბა აბასოვას დედის თქმით, ოჯახის წევრები 4 თვის განმავლობაში სოციალურ დახმარებას 75 ლარის ოდენობით იღებდნენ, თუმცა დახმარებას 3 თვეა არ მიუღიათ. სოფლის რწმუნებულის თქმით, ოჯახის პრობლემა მისთვის ცნობილია და დახმარება მათ ადგილობრივმა თვითმმართველობამ რამდენჯერმე უკვე გაუწია. სოციალური დახმარების შეწყვეტის თაობაზე კი მას დაზუსტებითი ინფორმაცია არ აქვს. ჩემი ოჯახის მდგომარეობაც მძიმეა, 6 ადამიანი ვცხოვრობთ. ჩემი ქალიშვილის ოჯახს ვერაფრით ვერ ვეხმარები. ჩემთან რომ იცხოვრონ 11 ვიქნებით, ერთ ოთახში ვერ დავეტევით. ეს ვაგონი ჩემ მასიძემ მათ 10 წლის წინ აჯუქა და დღემდე აქ ცხოვრობენ. 4 თვის განმავლობაში იღებდნენ დახმარებას ჩემს სახელზე, მაგრამ ახლა შეუწყდათ. ახლა მხოლოდ მე ვიღებ. რა მიზეზით შეუწყვიტეს დახმარება, ჩემთვის უცნობია. ახალ წელს აბასოვების ოჯახს დავეხმარეთ. მინდა რომ შაბათს შეშითაც დავეხმაროთ. დახმარების მოთხოვნით ოჯახის წევრებმა თვითონ უნდა მიმართონ ადგილობრივ თვითმმართველობას და შეძლების დაგვარად დაეხმარებიან. რაც შეეხება სოციალურ დახმარებას, რატომ შეუწყდათ არ ვიცი. შესაძლოა იგი ხელახალი აღწერის გამო შეჯერდა. იმ შემთხვევაში თუ დახმარებას ნამდვილად იღებდნენ, ის აუცილებლად აღუდგებათ. თემასთან დაკავშირებით ჩვენ სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელს ვესაუბრეთ. როგორც აღმოჩნდა, აბასოვების 5-სულიანი ოჯახი სოციალურ დაუცველთა სიაში არ არის. მათგან განსხვავებით კი დახმარებას ყოველთვიურად ნაიბას მშობლების ოჯახი იღებს, რომლებიც ასევე სოციალურ დაუცველთა ოჯახებს მიეკუთვნებიან. მამუკა დოკვაძის თქმით, დახმარების მისაღებად აბასოვებმა სოციალური მომსახურების სააგენტოს უნდა მიმართონ. რაც შეეხება ახლა ამ ოჯახს მასიმუმ ამალიასთან, რომელიც მოგაწოდეს ინფორმაცია, რომ დახმარებას იღებდა თავის შვილის სახელზეც და თვითონაც და შეუწყდა თავის შვილს დახმარება, არის არასწორი და ამას ვერ მიიღებდა, რადგან კანონმდებლობა ამის უფლებას არ იძლევა, რომ ერთი და იგივე პიროვნებამ ორი ოჯახის სახელზე აიღოს დახმარება. ამალია მასიმოვა დღესაც იღებს ამ დახმარებას და აქ აქვს დახმარება ჩვეულებრივად 2013 წლის ივნისის თვიდან ჩემოკარგო და რაც შეეხება მის ქალიშვილს, რომელიც ამ მოწმობაში და დეკლარაციაში არ არის მოცემული, ის ვერცერთ შემთხვევაში თუ შეწყდებოდა დახმარება, შეწყდებოდა მთლიანად ოჯახზე, თუ ოჯახი არის გაყოფილი ცალ-ცალკე თუ ცხოვრობს ეს ოჯახი, ცალ-ცალკე უნდა მოგმართოს ოჯახის უფროსმა წარმომადგენელმა მთელი ოჯახის პირადი მონაცემებით, სრულწლოვნები, რა თქმა უნდა, პირადობებით და არასრულწლოვნები დაბადების მოწმობებით უნდა ოჯახის უფროს შეუძლია ეს ყველაფერი მოიტანოს, მაგრამ უნდა იყოს სრულად. და დაიწეროს თავიდან პირველადი განაცხადი, სააგენტოს ხელმძღვანელის განმარტებით წერილობითი მიმართვის შემთხვევაში ოჯახი სოციალურ დაუცველთა სიაში მოხვდება და ფულად დახმარებას დაუყოვნებლივ მიიღებს. სოფელ წერეთლის ტერიტორიულ ერთეულში შემავალი ნორგიulis მოსახლეობა გარეგანათების არქონის გამოუკმაყოფილებას გამოთქვამს. მათი თქმით, დაპირების მიუხედავად გარეგანათება ჯერ კიდევ არ გაკეთებულა. აღნიშნულ დასახლებაში ადგილობრივები ასევე პროტესტს გამოთქვამენ ადგილობრივი ხელისუფლების მიერ გაკეთებული სკვერის შესახებ. სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე კვლავ ნაგავსაყრელია. რო გაკეთა შუქი მაგალითად აგერ სოფელ ტერიტორიაზე სოფელ ტერიტორიაზე ჩვენ სხვა გვინდა ხალხი ითხოვს გას.
გაკეთება მაგრამ ხა გაკეთება ხა თუ დაიწყეს ბოლოდან აქაც მოკეთებულიყო წელიწადს იყო წელთან დაიწყო აქ მოკეთებულიყო დონეს გაკეთებულიყო ამ პარკის შესახებ ბოლომდე არაფერი არ ვიცით ასე შეგვირდნენ რომ ასე დასრულდა თუ არ დასრულდა გაგრძელდება თუ არ გაგრძელდება ისე გითხრეს რომ შემოაკავებენ ბოლომდე შემოაკავებენ ნარგავებს დარგავენ პარკის უკან თუ დაჯდება ადამიანი აქ თუ გააკეთებენ სკამებს არ ვიცი ასე შეგვირდნენ პარკის უკან ნაგვით არის სავსე მიწა დასაყრელი ამოსავსები ან თუ დარგავენ თუ გააკეთებენ ჩვენ არ ვიცით არაფერს ყველგან არის განათებები სხვა სოფლებში ამ მირზოევკაში არ აქვს განათება დაბლა უნდა იყურო დაკუზული უნდა იარო ღამერო რამეს ფეხი არ წამოკრა ან ორმოში არ ჩავარდე შიგა ასფალტი ახლა იქით ქვემოთ ამ მხარეს არის ცოტა ამოჩინე ისე კაი სწორად კარგად დაგებული არ არის აკლია კიდე ერთი ფენა კიდე უნდა რომ დაეგოს აქ სოფლის რწმუნებული შალვა კუპრაშვილის განცხადებით აღნიშნული სკვერი ჯერ არ დამთავრებულა და სამუშაოები გაგრძელდება რაც შეეხება გარეგანათებას სოფლის პროექტის ფარგლებში გაკეთდება სკვერზე ვილაპარაკე პირველ რიგში იმიტომ რომ დღესდღეობით მიმდინარეობს იქ მუშაობა დამთავრებული არ არის რაც არის გაკეთებული იქ იმის გარშემო გაკეთდება ის ნაგავი გაიტანს გავა იქიდან ჩაერგვება ხეები და გალამაზდება ერთ სიტყვით იქაურობა გარეგანათებას რაც შეეხება გარეგანათება გაკეთდა სოფელ საემეროში და სოფელ წერეთელში შეც განხორციელდა სოფლის პროგრამებით გათვალისწინებული თანხებით და სოფელ ნორგიულს ექნება წელს გამოყოფილი ეს თანხა და თუ გადაწყვეტავენ თვითონ სოფელი რასაც გადაწყვეტავს იმას გავაკეთებ ჩვენ არ ვერევით მაგეროს ამ გადაწყვეტილებაში თვითონ სოფელი იღებს გადაწყვეტილებას რა გააკეთონ ეს სკვერიც რომელიც გაკეთდა და კეთდება თვითონ სოფლის გადაწყვეტილებითაა მიღებული და იქ ძალიან დიდი ნაგავსაყრელი იყო და ეს ნაგავი გავიდა იქიდან ადგილობრივები სარწყავი არხის პრობლემაზეც საუბრობენ, როგორც ქალბატონი მარიამი აცხადებს, სარწყავი არხი საიდანაც მომდევნო სოფლებს წყალი მიეწოდებათ მის ეზოში გადის. მიუხედავად იმისა, რომ ოჯახმა არხი რამდენჯერმე საკუთარი ძალებით გაწმინდა, ამჯერადაც დაბინძურებულია. ოჯახს ამის გამო რამდენჯერმე ეზოს დაეტყორა. არხი არის ძალიან სავსე, ნაგავებით ყველაფერს ყრიანება და სულ შემოდის ჩვენს ბაღში. რამოდენიმეჯერ გავწმინდეთ არხი 1-2 ჯერ, 3 ჯერ, მაგრამ უკვე არ შეგვიძლია ჩვენც, იმიტომ რომ იმის ჩარევა უნდა, ტრაქტორით უნდა იმის გაწმენდა, რომ სათავე არის ქვევით იმიდან, რა ქვია, წერეთლიდან არის. აი იქიდან უნდა გაწმინდონ აქამდე. ეს არის მოსარწყავი, ყველას მიაქვს აქედან წყალი, მარტო ჩვენთვის არ არის. მთელი სოფელი მიაქვს აქედან წყალი და მარტო ჩვენ გვიშლის ხელს, იმიტომ რომ ყოველ დღე პაშტი ისა ზაფხულში ყოველ დღე შემოდის წყალი. ბევრს ჭირდება იმიტომ წყალი წყავენ იმას და სულ შემოდის ჩვენთან. არხზედაც გამოყოფილია თანხები და მე ვნახავ ნორგიულში აი რესპონდენტს რომელმაც მოგვაწოდა ეგ პრობლემა და მოვითხოვთ ოფიციალურად გამგეობაში მოხსენებით ბარათით და აუცილებლად გავაკეთებ და გავწვიდავთ იმ არხს. სოფელ ნორგიულის მოსახლეობას ზემოთ აღნიშნული პრობლემების მოგვარებას უახლოეს მომავალში დიდი იმედით ელოდება. ჩვენ მივახციეთ უმთავრეს მიზანს დავამკვიდრეთ კანონის უზენაესობა. დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში აღარ არსებობს პოლიტიკური ზეწოლა ბიზნესზე და საკუთრების უფლება საქართველოშიც დასცულია, ისე როგორც არასდროს. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განაცხადა. კოაბიტაციის პირობებისათვის დამახასიათებელი სირთულეების მიუხედავად, პრემიერ-მინისტრი 2013 წელს ბიზნესის განვითარებისთვის პოზიტიურად აფასებს. მისი თქმით, გასული წლის მონაცემების მიხედვით ქვეყანას იმპორტზე ორიენტირებული ეკონომიკა აქვს. შეხვედრაზე ირაკლი ღარიბაშვილმა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ქვეყანაში დამატებითი სამუშაო ადგილების შესაქმნელად და უმთავრესი პრობლემის უმუშევრობის მოსაგვარებლად ეფექტური ინსტიტუციონალური გარემოს შექმნა შესთავაზა. მე ძალიან კარგად მესმის, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის თავისუფალი, კონკურენტული გარემო და მესმის იმ წვლილის მნიშვნელობა, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში უნდა შეიტანოს ბიზნესმა, ანუ თქვენ. ჩვენ ხელისუფლებამ და ბიზნესმა ერთად უნდა შევქმნათ ისეთი ინსტიტუციონალური გარემო, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის მაქსიმალურ და ეფექტიან ათვისებას. რაც თავის მხრივ შეუწყობს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნას ქვეყანაში, საბოლოოდ კი ქვეყნის უმთავრესი პრობლემის სიგარების გადაჭრას. ჩვენ მივახციეთ უმთავრეს მიზანს. დავამკვიდრეთ
კანონის უზენაესობა. მოიხსენებათ, როგორი დამოკიდებულება ჰქონდა კანონის მიმართ წინა ხელისუფლებას და ეს მთავარი შემოფერხებელი ფაქტორი იყო სწორედ ჯანსაღი ბიზნესის განვითარებისთვის. დღეს თამამად შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოში აღარ არსებობს პოლიტიკური ზეწოლა ბიზნესზე. და საკუთრების უფლება საქართველოში დაცულია ისე, როგორც არასდროს. ამას ადასტურებს საერთაშორისო რეიტინგები, რაც სათანადოდ აისახა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2013-2014 წლის გლობალური კონკურენტუნარიანობის მოხსენებაში საქართველოსთვის მინიჭებულ გაუმჯობესებულ რეიტინგში. კერძოდ აღნიშნული მოხსენების მიხედვით საქართველოს რეიტინგი 5 ადგილით გაუმჯობესდა. კვლევის თანახმად საქართველოს პოზიციები გაუმჯობესებულია 114-დან 58 კომპონენტში. Doing business-ის მონაცემებით საქართველოს მერვე ადგილი უკავია ბიზნესის კეთების რეიტინგში. ჩვენ ასევე გვესმის, რომ საჭიროა მომდევნო ნაბიჯების გადადგმა. იმისათვის, რომ შევქმნათ ხანგრძლივი და სტაბილური ეკონომიკური განვითარების საფუძვლები.